BMG. მშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. მცირე და საშუალო ბიზნესმა სატელევიზიო მომსახურების კომპანია შექმნეს. ამის შესახებ საქმის კურსი მცირე და საშუალო ტელეკომ ოპერატორების ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა უჩა სეთურმა განუცხადა. მისი თქმით, კომპანია ბაზარზე ოფიციალურად ორ თვეში გამოჩნდება და ეს იქნება სრული სერვისის მიმწოდებელი კომპანია, რომელსაც ინტერნეტის გარდა გადახვევის ფუნქციაც ექნება, იმის გამო, რომ კონკურენცია გაძლიერდა და დიდი ოპერატორების მხრიდან გარკვეული დემპინგური შეთავაზებებია რეგიონებში, იძულებული გავხდით ამ სერვისზე დროულად გადასულიყავით, აცხადებს სეთური. თუმცა რა იქნება კომპანიის სახელი, როგორ იქნება ის წარმოდგენილი ბაზარზე, ჯერჯერობით უცნობია. ქართველი მოგზაურებისთვის ევროკავშირში ინტერნეტი გაიაფდება, შესაბამის მოლაპარაკებებს ევროკავშირთან და კონკრეტულ ქვეყნებთან ინდივიდუალურად უკვე აწარმოებს კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია, როგორც კომისიის წევრი ვახტანგ გაბაშიძე BMG-სთან აცხადებს, ფასები 10-ჯერ და კიდევ უფრო მეტად შემცირდება. ასეთი ტარიფი უკვე მოქმედებს ლიტვასა და ლატვიასთან და მოლაპარაკებები კიდევ რამდენიმე ქვეყანასთან მიმდინარეობს. ვახტანგ გაბაშიძე ამბობს, რომ ინტერნეტ როუმინგი დღეს ძვირი არა მხოლოდ ქართველი მოგზაურებისთვის, არამედ უცხოელი ტურისტებისთვისაც საქართველოში. რომ გავწევიარდეთ ამ სისტემაში, რომ ჩვენთვისაც და ჩვენი როგორც მოქალაქეებისთვის, ასევე არჩამოსული ტურისტებისთვის ფასი იყოს მისაღები. ამ კუთხით უკვე დაწყებული იყო 2016 წელს მუშაობა ლიტვასთან, ლატვიასთან, პოლონეთთან მიღწეული არის შეთანხმებები და გაფორმებული არის შესაბამისი ხელშეკრულებები და ტარიფები, ახალი ტარიფები მოქმედებს. იგივე მოლაპარაკებები გრძელდება როგორც სხვა ქვეყნებთან, მაგალითად გერმანიასთან, მაკედონიასთან, ხორვატიასთან და შემდეგ, ასევე ევროკავშირთან, რომ რაც შეიძლება მალე ჩვენ მივიღოთ იმ ევროპულ საერთო როუმინგულ სისტემაში, რაც განაპირობებს გაიაფებას 10-ჯერ და უფრო მეტად მომსახურების ტარიფებს. საფხულმა რომ ჩაიარა შეამჩნევდით, ჯემფესტის გარეშე რო ჩაიარა, ამასაც შეამჩნევდით. თუ ელექტრონული მუსიკის და მსგავს ფესტივალების მოყვარული არ ხართ, უჯენფესტობა მაინც არ გამორჩებოდათ, რადგან სულ მინიმუმ 6 თვის განმავლობაში თუ არა მეტი ძალიან ბევრი ითქვა, დაიწერა, შესრულდა და ბოლოს არ შედგა. რატომ ჩაიშალა, რას გეგმავს ფესტივალის ავტორი გიორგი სიგუა და როგორ აფასებს ის წელს პირველად ჩატარებულ ახალ ფესტივალს ეკოვეებს ხადი ეს იქნება. ჩვენი კითხვების ნაწილი გიორგი სიგუა საქმის კურსის ეთერში. საღამოშტოვის ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და პირველ რიგში მადლობას გიხდით დათანხმდით ამ ინტერვიუზე. დასაწყისში მინდა კითხოთ ახლა სად ხართ და როგორ ხართ? გამარჯობა. ალო, ისმის შემიხმა? ისმის. ხო, მადლობა მოწვევისათვის. ჯემფესტის ოფისში ვარ. ვამზადებ ჯემფესტს და გამოვალ ძალიან საინტერესო სიახლით და ნიუსით სულ რაღაც ორ კვირაში. უკვე ვაანონსებთ იმას, რომ უნდა გამოვაცხადოთ ჯემფესტ 2019-ის თარიღები და ლოკაცია. ძალიან მალე დავაანონსებთ სად და როგორ ჩატარდება ჯემფესტ 2019. ჯერ ვერ დაანონსებთ, ანუ სად ჩატარდება და როდის? არა, ეხლა ვერ დავაანონსებ, ეს დაანონსდება პრესკონფერენციაზე. წინასწარი თარიღი არის დათქმული 27 სექტემბერი, ეს იქნება 27-დან 28 სექტემბერი, როდესაც დაანონსდება ჯემფესტ 2019-ის თარიღები და ლოკაცია. საქართველოში იქნება. არ გიპასუხებთ ამ კითხვაზე. მაგას შევპირდი მე სხვათა შორის თქვენს ჟურნალისტ თელარას, რომ პრესკონფერენციის წინა დღეს მას ვეთქვი. რაც შეეხება ჯემფესტ 2018-ს, ის რატომ არ ჩატარდა? 2017 წლის ჯემფესტი მოგეხსენებათ, რომ იყო ძალიან გრძელვადიანი, 32 დღიანი და ბევრი პრობლემა შეიქმნა, იყო სკანდალები. მთავრობა მაშინდელმა გადაწყვიტა, რომ ეს ყველა ნეგატიური პიარი მოეცილები თავიდან და პრაქტიკულად ხელები დაიბანა და გადაწყვიტა აბსოლუტურად ყველაფერი დაებრალებინა ერთი ადამიანისთვის, გიორგი სიგუასთვის. ამისათვის 1000 შოუ დადგეს, თავისი მასკის შოუებით, ფინანსური საგამოძიებო სამსახურების შემოვარდნებით, ჩვენი დაყადაღებით, ფონების დაყადაღებით, ყველაფრის წაღებით, დალუქვით, 3 თვე გვატარებდნენ დაკითხვებზე. რა დაადგინა ამ საგამოძიებო სამსახურების
სამსახურმა ბატონო გიორგი, აი ბოლო საგამოძიებო სამსახურმა დაადგინა ის, რომ თურმე ჩვენ უფასოდ შეგვიშვია რამოდენიმე 1000 ადამიანი, ეს არის საუბარი 5000 ადამიანზე, რომელსაც ჩვენ ბილეთები ვაჩუქეთ, ამ 5000 ადამიანიდან 4500 ადამიანი ეს არის სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლები, რომლებიც დასტა აგზავნიდნენ სიებს იქ ადამიანების შემოსა. ზუგდიდის საკრებულოს სია, ზუგდიდის გამგეობის სია, ზუგდიდის მერიის სია, პარლამენტის სია, იმ სამინისტროს სია, ამ სამინისტროს სია. იმის გამო რომ ჯემფეს თავრობა ფინანსურად ეხმარებოდა, მიუხედავად რომ ჩვენ ფული პირადად არ მიგვიღე, პირდაპირ არ მიგვიღია, არამედ მათ იქ გადარიცხეს 4 მილიონი ლარი 17 მილიონიდან, რაც საერთო ჯამში ბიუჯეტი იყო ჯემფესთან 4 მილიონი შემოგვეხიდნენ, ასეთ 32 დღიან პროექტში, ოღონდ ჩვენ არ მიგვიღია ეს თანხები. ყველა სახელმწიფო მოხედა ჩინოვნიკი თვლიდა, რომ მას ბილეთი ეკუთვნოდა უფასოდ და პირდაპირ უცერემონიად რეკავდნენ, მოდიოდნენ და მიუთხოვდნენ, რომ მათი ახლობლები, მეგობრები, ნათესავი და ასე შემდეგ შეყვა. შემდეგ ფინანსურმა საგამოძიებო თქვა, რომ ჩვენ აი ამ უფასოდ გაცემული ბილეთების DGG უნდა გადავიხადოთ და დაგვაკისრეს ამ DGG-ს გადახდა და ნუ ეხა აი მიდის ეხა ამაზე დავა რას აპირებთ DGG-ს გადახდას? ჩვენ ვაპირებთ იმის გადახდას, რასაც საბოლოო განაჩენსაც გამოიტანს სასამართლო. თუმცა ჩვენ ვედავებით რაოდენობაზე, ვედავებით ფასზე, იმიტომ რომ ნუ ძალიან არასრულად გააკეთეს უმაღლესი ფასი დაგვაკისრეს ამ ბილეთების DGG-ს გადახდას და ნუ კაი ჯანდაბას რაღაცა თანხა იქნება ალბათ გადასახდელი და გადავიხდით ბატონო მაგ თანხას და მაშინაც ვთქვით და ვახსენეთ, რომ იმ შემადგენლობასთან თავრობის, რომელიც მაშინ იყო, საქმის დაჭერას თორედ არ ღირდა, იმიტომ რომ ის თანხა რომელიც სახელმწიფომ დახარჯა, ნუ პრაქტიკულად რამოდენიმე ბატონო გიორგი, ჯემფესტ 2018-ზეც რომ ვისაუბროთ, ხადია ძალიან აქტუალური თემა, ახლაც მithumen შემოდგომა და ჩაიარა თქო აგვისტო, მაგრამ აქტუალური თემა. ქრონოლოგიურად რო ჩავყვეთ, შორს წავალთ, მაგრამ დასაწყისში გაკეთდა განცხადება ბატონო გიორგი გახარიამ გააკეთა მაშინ რომ ჯემფესტს აღარ დააფინანსებდა მთავრობა. მაშინ თქვენ თქვით რომ ეს შეიძლება კარგიც იყოს, იმიტომ რომ თქო 32 დღიანი იყო და უფრო მოკლე ფესტივალს გააკეთებდით და ასე თქო არ იყო საჭირო, მაგრამ შემდეგ უკვე რატომაც არ ჩატარდა ჯემფესტი, იჯარის პრობლემა იყო, ხო? ბოლო-ბოლო აი რატო არ მოგცათ სახელმწიფო მიჯარით, რატომ არ გადმოგცათ ეს მიწა? კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებები უნდა გავაკეთო ახლა მე თქვენს ეთერში ამ გადაცემაში და ძალიან საკმაოდ ვიღაცებისთვის არასასწორ რაღაცები უნდა ვთქვა და მოემზადა. ახლა ნახეთ ამბობ, მას შემდეგ რაც ბატონო გიორგი გახარიამ თქვა, რომ ჩვენ არ დავაფინანსებთ ჯემფესს, არ დავეხმარებთ ფინანსურად, ჩვენ თქვით რომ კი ბატონო, თუ არ გვინდა ეს სახელმწიფოს ფული, თუ ნახეთ რომ ეს სახელმწიფოს ფული ძალიან ძვირი ჯდება პირიქით, ამიტომ ჩვენ არ გავაკეთებთ ამ ხანგრძლივადიან პროექტს, გავაკეთებთ 3-4 დღიან პროექტს, დავანონსოთ 4 დღიანი ფესტივალი ჯემფეს 2018 9-12 აგვისტოს, დავიწყეთ მზადება, დავიწყეთ ბილეთების გაყიდვა, სპონსორების მოზიება, ყველაფრის კეთება და შევიტანეთ განცხადება მიწის იჯარით მოცემაზე ჩვენთვის. სამთვიანი ლოდინის შემდეგ ქონების მართვის ეროვნულმა სააგენტომ, რომელიც ექვემდებარება ეკონომიკის სამინისტროს და ეკონომიკის მინისტრი მაშინ ბრძანდებოდა ბატონი დიმიტრი ქუმსიშვილი, ზუსტად დიმიტრი ქუმსიშვილის დავალებით ჩვენ გვითხრა უარი მიწის იჯარით მოცემაზე. იმ მიწაზე, რომელსაც ჩვენ 4 წელიწადია ვაკეთებთ, ვაშენებთ, ქმნით, ვატარებთ ამ ფესტივალებს, სხვადასხვა ღონისძიებებს, ჩამოყავს ტურისტები, ჩამოყავს სოფლიოს მედია და ვაცნობთ ამას მთელს სოფლიოს. პასუხი იყო ასეთი, რომ ჩვენ ვაპირებთ, რომ მთელი ზაფხული დავტვირთოთ იქ ღონისძიებებით, რომ ზაფხულში სულ ცოტა 5-6 ვიკენდი იყოს დატვირთული და ამიტომ ჩვენ ამ მიწას თქვენ ვერ მოსწევთ. ჩვენ მივმართეთ განმეორებითი მოთხოვნით და უთხარით, რომ ჩვენ მზად ვართ შევცვალოთ თარიღები, ნუ იქნება ვიკენდი, მოგვეცეთ უბრალოდ 4 ნებისმიერი დღე აგვისტოში. თუ მთელი აგვისტო გაქვს დატვირთული, მაშინ ნებისმიერი 4 დღე ზაფხულში გადავწევთ ამ თარიღებს, იმიტომ რომ 1000-ობით ბილეთი გვაქვს უკვე გაყიდული. არტისტებია დაჯავშილი, ტურისტები ემზადებიან ჩამოსვლას და ჩვეულებრივი მავნებლობა მიწის მოქირავებაზე უარის თქმა, ხო? ამის შემდეგ მათ უბრალოდ გააგრძელეს იგნორის პოლიტიკა და პასუხიც არ გაგვცეს. გამოვიდნენ დიდი ზარზემით ბატონი დიმიტრი ქუმსიშვილი და ბატონი გიორგი ჩოგოვაძე, რომელსაც ეხლა ავალია ჩექინ ჯორჯიას კურატორობა ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას და თქვენს რომ აი ჩვენ ჩავატარებთ ძალიან მაგარ ფესტივალებს ხო ის თქვენს რომ ელექტრონული მუსიკის ფესტივალების ფორმატმა ანაკლიაში გაამართლა და აუცილებლად უნდა ჩატარდეს. საბოლოო ჯამში ჩვენ მიწა არ მოგუცეს, ახლა მოემზადეთ ძალიან საინტერესო რაღაცები უნდა თქვა და რა გააკეთეს. ნახეთ, ჩვენ
პასუხი დღემდე არ მივიღია სხვათა შორის პასუხი. ჩვენ მოგვიწია ფესტივალის გაუქმება 2018 წლის პროექტის 7000-ზე მეტი ბილეთიზე უკან დაბრუნება თანხები სხვათა შორის. ანუ რა ფინანსური ზარალი მიიღეთ ბატონო გიორგი, ესეც დათვლილი გექნებათ ხო? ეხლა 7000 ბილეთს უკან დაბრუნება, მარტო ბილეთები ხო არ იყო, სხვა ფინანსური ზარალიც ხო ქონდა? საყვარელი ადმინისტრაციული რესურსებია, ხელფასებია, მარკეტინგული ხარჯი, დაახლოებით 9 მილიონი ზარალი მაინც მიიღეთ. სხვათა შორის ვაპირებთ რომ აუცილებლად უციოთ სასამართლოში პირადად დიმიტრი კუმსიშვილს, იმიტომ რომ მისი თავი არის ყველაფერი და მისი გაუმაძღარი მუცელის გამო ხდება ეს ყველაფერი და მისი გაუმაძღარი სტომაქის გამო მოხდა ეს ყველაფერი, რომ საშინლად კორუმპირებული და მექრთამი ადამიანია. აი რა მტკიცებულებები გაქვთ თუ სასამართლოში აპირებთ მიმართოს მაშინ? ბატონო? აი რა მტკიცებულებები გაქვთ თუ სასამართლოში აპირებთ ამ საქმის დაწყებას? ის იყო ეკონომიკის მინისტრი. ეკონომიკის ministris ფუნქცია არის ის, რომ შეუძლოს ქვეყანაში ეკონომიკის განვითარებას, მათ შორის ტურისტების მოზიდვა. როცა მე შენ გეუბნები რომ მე გაყიდული მაქვს ამდენი ბილეთი 30-40000 კაცი ჩამოყავს ჯემფეს ანაკლია. არაფერი არ მინდა შენი სახელმწიფოსი, მხოლოდ მიწა მომეცი, რომლის იჯარასაც გადაგიხდი, ისევ გაყიდული ბილეთების გადასახადსაც გადაგიხდი, ჩემი ბრუნვიდანაც დღეგეს გადაგიხდი, სამუშაო ადგილებსაც ვქმნი და შენ ამ მიწასაც არ მაძლევ გაუგებარი მიზეზების გამო და ამის საპირწონებ გამოყოფ 4.152.000 ლარს და აძლევ პირდაპირ ყველანაირი ტენდერის, ყველანაირი კონკურსის, ყველანაირი შერშევის და წესის გარეშე საერთაშორისო კრიმინალებს, ეხლა მივალ მაგამდე ვიზიარი და რაში არის საუბარი, ეს არის ჩვეულებრივი მავნებლობა. და ის ზარალი რომელიც მივიღეთ ჩვენ რო არაფერი ვთქვათ იმაზე რა ზარალიც მიიღო ქვეყანა ბუნებრივია რომ აუცილებლად ამაზე ვიღაცამ უნდა ააგოს პასუხი. ეხლა რატო ქუმსიშვილი, რატო ჩოგოვაძე და რატო ეს მთავრობის ის წევრები რომლებიც იყვნენ მაშინ და ზოგი ეხლაც არის ამაზეც ვისაუბრებ, მას შემდეგ რაც ჩვენ პრაქტიკულად იძულებულები გავხდით, მიწა არ გქონდა და სადღაც ჩაგვეტარებინა ეს ფესტივალი. გქონდა რა თქმა უნდა შესაძლებლობა იმისი რომ ჩაგვეტარებია კერძო ტერიტორიაზე, მაგრამ იქ ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პრობლემა იყო და ხარისხის ფესტივალი თქვენი ერთი განცხადებაც იყო რომ აფხაზეთში ოკუპირებულ აფხაზეთში ჩავატარებო ეს ხელგულზე თქვით თუ არა, ჩემთვის აუცილებლად ჩატარდება აფხაზეთში, მას შემდეგ რაც აფხაზეთში აღდგება საქართველოს იურისდიქცია. აუცილებლად. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ საქართველოს დაუბრუნდება აფხაზეთი, ჯემფესტით ჩატარდება და სხვა ფესტივალებით. ბილეთებზე უნდა ვთქვა, აუცილებლად ბევრ ადამიანს ეს აინტერესებს. ესე იგი, 4 რესურსზე იყიდებოდა ძირითადად ბილეთები. ეს არის ბილეთებიჯი, ტიკეტჯი, festicket.com და eventergy. festicket.com-ზე, ტიკეტჯიზე და ბილეთებიჯიზე ყველა შეუძლია ეხლავე დაიბრუნოს გაკეთებული ბილეთის თანხა, ბილეთის თანხა ფილარმონის სალაროებში ნაკეთი ბილეთების შესახებ უნდა მიმართონ ტიკეტჯის და დაუბრუნდებათ მფლობელებს თანხა მაღაზია ბიბლუსში ნაკეთი ბილეთები კი უნდა ავანაზღაუროს ბილეთები ჯიმ და პირველივე დღეს ხდება ეს არანაირი პრობლემა არ არის festicket.com-ი აბრუნებს ბილეთების თანხას იმავე ბარათზე რომელზეც შეძენილი იყო eventergy-ზე არის ნაწილი დაბრუნებული ბილეთების თანხა და გრძელდება ახლა ამ თანხების დაბრუნება ანუ 7000-ზე მეტი ბილეთის თანხა დავაბრუნეთ უკან, რო აფერ ვილაპარაკოთ ამ ზარალზე და რა მოხდა მერე? მოხდა მერე ის, რომ გამოვიდნენ, გამოყვეს 20 მილიონი ლარი ჩეკინ ჯორჯიას ბიუჯეტისთვის. ხო, აპრილის თვეში ჩვენ შემოგთავაზეს იმ შუამოვლებმა, რომლებიც იყვნენ ჩვენსა და მთავრობას შორის, კონკრეტულად ფუმსიშვილს შორის და ჩოგოვაძეს და სხვა წარმომადგენლებსაც ჩვენს შორის, ასეთი გარიგება, რომ თქვენ გადაუფორმეთ ჯემფესტი ვიღაც ხალხს მოიყვანეს კონკრეტული ადამიანები, ესენი გააკეთებენ ფესტივალს, ჩვენ მათ მივცემთ სახელმწიფო ფულს, ხოლო ჩვენ გქონდა იქ საკმაოდ დიდი ვალები, ჯემფეს 2017 წლიდან დაგროვდა და ესეთი შტაბეშინება აქვს, ეგ ვალებიც სპეციალურად შეგვიქმნეს წინა წელს და ბევრ რაღაცა შეგვიშაეს, რომ ვიღაცა ძალიან უნდა ამ თემის ხელში ჩაგდება სხვადასხვა მიზეზების გამო, რადგან დავთანხმდით, ამათ ჩამოყვანილ ადამიანს ბრანკო კოსტადინოვს ფორმეთ ეს ჯემფესტის ფირმა ვალი უნდა გადაეხადათ თუ რა პირობით გადაუფორმეთ ანუ ის ვალები ჩამოეწერათ თუ ანუ გარიგება იყო ასეთი რომ ჯემფეს ისინი ჩაატარებდნენ 2018 წლის ჯემფეს და გადაიხდნენ ყველა ვალს იმის გამო რომ
იმის გამო რომ ჩვენ ვგრძნობდით ძალიან დიდ პასუხისმგებლობას კრედიტორების წინაშე დავთანხმდით ამაზე, შემდეგ 2 თვე გაგრძელა ეს პროცედურა და შევადგოთ რომ არავინ არაფრის გადახდას არ აპირებს და მოვითხოვეთ ჩვენი ჯემფესტი უკან. ამასობაში თურმე ესენი რასაკეთებენ ბრანკო კოსტადინოვმა, რომელსაც არ აქვს არავითარი პრომო, ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას ვამბობ, რა ჩვეულებრივ კრიმინალზე ვსაუბრობ. საერთაშორისო კრიმინალები რო ახსენეთ ამას გულისხმობთ. და ჩვეულებრივ კრიმინალზე ვსაუბრობ სახელმწიფოს მაღალ ჩინოსნების მიერ ჩადენილზე. ბრანკო კოსტადინოვი, რომელსაც არ აქვს არავითარი პრომოუტერული წარსული, ან არც ფესტივალის ორგანიზატორები არ არის, არც Facebook-ი არ აქვს, Instagram-ი არ აქვს, არც იგუგლება ეს ადამიანი, ჩამოდის საქართველოში 21 მაისს, რა დაიმახსოვრეთ, 21 მაისს არეგისტრირებს შპს ანაკლია Entertainment Groups, რომლის საიდენტიფიკაციო კოდია 471-824, არის 100%-იანი წილის ფლობელი ამ კომპანიის და მას ქუმსიშვილის დავალებით გიორგი ჩოგოვაძე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, გამოუყოფს და ურიცხავს პირდაპირ 4.152.000 ლარს 4 დღიანი ახალი ფესტივალი ეკოვეისის ჩასატარებლად. ამ დროს ბატონო გიორგი, საკმაოდ სერიოზული ბრალდებებია, რომელიც თქვენ ახლა ახსენეთ. ბრანკო კოსტადინოვი არის ნასამართლევი ნაჯდომი ციხეში, კალიფორნიის შტატში, ამერიკის შეერთებულ შტატებში ადამიანების გატაცებაზე ფულის გამოძალვის მიზნით და არაერთხელ ქონია კანონთა პრობლემა ნარკოტიკების რეალიზაციის შესახებ. სერიოზულ რამეს ვამბობ, ხო ალბათ? სერიოზულ რამეს ამბობ, თუ ამის ფაქტები გაქვს დამადასტურებები, ცხადია სერიოზულ რამეს კი არა. კოსტადინოვა დაადასტურა რუსთავი 2-ის ინტერვიუში რამოდენიმე კვირის წინ. ამ ბრანკო კოსტადინოვს, დიმიტრი ქუმსიშვილი და გიორგი ჩოგოვაძე არეგისტრირებინებენ შპს ანაკლია Entertainment Groups. კიდევ ვიმეორებ, საიდენტიფიკაციო კოდი 457-824, ყველანაირი შერჩევის, ტენდერის, კონკურსის და წესის გარეშე და ყველანაირი პრომოუტერული და საფესტივალო ბექგრაუნდის გარეშე და გითხარი რა ბექგრაუნდიც აქვს ამ ადამიანს, პირდაპირ ურიცხავენ თქვენ ფულს, ჩემ ფულს, ქართველების ფულს 4.152.000 ლარს 4 დღიანი ფესტივალის გასაკეთებლად, როდესაც წინა წელს ჯემფეს 32 დღეზე დაეხმარა მთავრობა 4 მილიონით, აქ ბრანკოს 4 დღეში მისეს 4.152.000 ლარი. რა არის ეს? თუ არა კორუფცია, თუ არ არის კრიმინალი, თუ არ არის უბრალოდ აი რასაც მინდა იმას ვაკეთებ, ჩემი ქვეყანა, ეს ქვეყნის ბიუჯეტი არის ჩემი ჯერ, რასაც მინდა იმას ვაკეთებ. აი ეს გააკეთეს, ჩაატარებინეს ბრანკოს ეს ფესტივალი, რომელიც ტოქსიკური ფესტივალი გახდა და ერთმანეთის მიყოლებით პანტაპუნტით ხდებოდა, რაც ხდებოდა ძალიან კარგად იცის, უამრავი ფაქტი ზედოზირების, რამოდენიმე შემთხვევა სიკვდილის, უამრავი ფაქტი ნარკოტიკების. ხომ ეს პრობლემები თქვა ჯემფესთან დროსაც იყო თქვა ჩაეწყო ხელში და ეს ნარკოტიკთან დაკავშირებით. საკეთებელ პოლიგონად ცალკე ბიუჯეტის ფული ეკეთებინათ სიტყვაზე ქუმსიშვილს და ჩოგოვაძეს ძალიან დიდი მაქვს რომ ზუსტად ბრანკო და ქუმსიშვილი და ჩოგოვაძე იყვნენ გარიგებულები ამ საქმეზე. სხვათა შორის ერთი საქმე უნდა თქვა, წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ რატო არის დაინტერესებული ჩემი პიროვნებით, მაგალითად სუსი, ძალიან კარგად ვიცი რომ სუსის ხელმძღვანელის მოადგილე გიორგი ლილუაშვილი ბატონი ცდილობს რომ დაამტკიცოს ვიღაცებთან საუბრობს, პირად საუბრობს, მე დავამტკიცებ რომ გიორგი სიგუ არის თაღლითიო. გიორგი სიგუ ყოფილა თუმე თაღლითი და გიორგი ჩოგოვაძე და დიმიტრი ქუმსიშვილი ყოფილან ანგელოზები. გიორგი ჩოგოვაძე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, რომელმაც ზუსტად ეს ამდენი ფული ქუმსიშვილის დავალებით მისცა ბრანკოს, ის არის ზუსტად კორუმპირებული. მეკთანე იმ დრო ერთი წამით კიდე რაღაცეები უნდა ზუსტად მაქსუსის ანტიკორუფციულ სამსახურში დაყავდათ დაკითხვებზე ერთი თვის განმავლობაში და ნება არ იყო უბრალოდ დაეპატიმრებინათ. ამ წუთას ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია არის კორუფციის ბუდე, მაშინ როდესაც რუსეთის სახელმწიფო ჩვენს ტერიტორიას იტაცებს და ყოველდღე საზღვრებს წევს რამოდენიმე მეტრით, გიორგი ჩოგოვაძე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, ბიუჯეტის ფულს ათეთრებს რუსეთში. ყველაზე მეტ ფულს მილიონობით ლარს ხარჯავს ვითომ და სარეკლამო კამპანიებზე რუსეთში. სინამდვილეში ეს არის მათი ახლობლების და მეგობრების ფინანსი, საიდანაც ღებულობენ. ბატონო გიორგი, საკმაოდ ძიმე ბრალდებებზე საუბრობთ. აყავდათ ანტიკორუფციულ ფაქტები თუ გაქვთ და თუ გაქვთ ეს ფაქტები სამართლებრივი გზით წასვლას თუ გეგმავთ, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. ნახეთ, მიმართეთ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, მოგაწონო რაში და რამდენი თანხები იხარჯება რუსეთში, მე შემოწმეთ ამ რეკლამის ეფექტურობა და ამ რეკლამის ხარჯები და
აბსოლუტურად ყველანაირი არაეფექტური რეკლამა ფულის გათეთრებას ხო არ ნიშნავს ამ შემთხვევაში ხა ესე მარტივადაც არ არის ხო ეს ფულის გათეთრების სქემა რახანს არაეფექტური რეკლამა ფულის გათეთრება არ არის სხვა ყველაფერს აქვს ნახე ყველაფერს აქვს თავისი ფასი როდესაც ერთლარიან რაღაცა შენიხდი 10 ლარს და თან მით უმეტეს ნოტრულ სახელმწიფოს უხდი ამ ფულს იქაურ ფირმებს უხდი ამ ფულს როდესაც კიდევ მეორე ყოველ დღე საზღვარს წევენ რამოდენიმე ნახე და შენ იქ ფულს აგზავნი რომ იმის რომ შენი ჯიბე გაივრცელ და ძალიან დიდი ეჭვი მაქვს რომ ამ ყველაფერში ქუმსიშვილის მონაწილეობა ნერო ქუმსიშვილი არაფერში არ მონაწილეობს თუ ფული არ მე გეტყვით მაგ მე ვიყავი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და როდესაც მივედი იმ სამსახურში სამუშაოდ დამხვდა ასეთი სიტუაცია რომ ყველა ტენდერს ეს იქნება საბეჭდი მასალა იქნება რაღაცა სხვა შესყიდვა იგებენ ქუმსიშვილის ახლობლები მაგალითად მისი ცოლისმა თევდორაშვილი სტამბა ფავორიტი დავინტერესდი რატო იგებს ყველა ტენდერს ეს ფავორიტი რატო იგებს ყველა ტენდერს აი ეს რაღაც კონკრეტული ადამიანი მე ვიტყვი ეს არის ქუმსიშვილის ახლა შეცვალეთ ეს პრაქტიკა თქვენ მაშინ როცა იყავით ხელმძღვანელი ტურიზმის ადმინისტრაციის სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზია არ ვიცი მოახერხებ თუ არა ბატონ გიორგისთან დაკავშირებას იქამდე კიდევ ერთ თემაზე ვაგრძელებთ საქმის კურსს მორიგი ცვლილებები თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში რომელიც თამბაქოს ნაწარმისა თუ აქსესუარების ვიტრინაზე დახდზე თუ თაროზე განთავსებას არეგულირებს როგორც ვიცით 1 სექტემბრის ძალაშია ის მუხლი რომელიც თამბაქოს ნაწარმის მხოლოდ ობიექტის გარედან ხილულად განთავსებას კრძალავს შემოსავლების სამსახურმა მეწარმე სუბიექტები თავდაპირველად დაკონკრეტების გარეშე გააფრთხილა რომ თამბაქოს ნაწარმის ხილულად განთავსება იკრძალება რამაც ბიზნეს სუბიექტებში დაბნეულობა და რიგ შემთხვევებში შემოსავლების სამსახურის მხრიდან მათი უკანონო დაჯერება გამოიწვია. არის თუ არა კანონის აღსრულების ნაწილში პრობლემები და რა შედეგები მოუტანა ბიზნეს საკმაოდ ხმაურიანმა რეგულაციამ თემის დეტალები ვნახოთ ელენე გოგბერაშვილის რეპორტაჟში. მოგხსენით ყველა თაროს ეს საერთოდ სიგარეტი თქვენ თვითონაც ნახავთ და გვიწევს რომ გავყიდოთ თაროს ქვემოდან. სარეალიზაციო ობიექტების დიდი ნაწილი დღეს ასე გამოიყურება. დაჯარიმების შიშით ბიზნეს სუბიექტებმა თამბაქოს ნაწარმი დახლებიდან აიღეს და პროდუქციას ფარულად ყიდიან. ამბობენ, რომ დაბნეულობა შემოსავლების სამსახურის წერილმა გამოიწვია, სადაც არ იყო დაკონკრეტებული თამბაქოს ნაწარმის განთავსება აკრძალულია ობიექტის გარედან თუ შიგნიდან. გვივიდა ესეთი შეტყობინება RSC-ზე, რომ არ უნდა ყოფილიყო სიგარეტები ხილვადი. ხოლო შემდეგ ეს შეტყობინება დააკორექტირეს და ჩასვეს, რომ გარედან ხილვადი არ უნდა ყოფილიყო ქუჩის მხრიდან. შესაბამისად, დაბნეულობა სწორედ ამან გამოიწვია, რადგან გართქლებულები არ ვიყავით, რომ კორექტირება გვენახა და პირვანდელ სახეს უნდა დაუჯეროთ ამ შეტყობინების თუ უკვე ჩასწორებულს, ეს არ ვიცით. სწორედ ეს გახდა ამ არეულობის მიზეზი და ეს გახდა იმის მიზეზი, რომ ყველა სიგარეტი მოხსნილია და ყუთებში გვიდეს და დახლის ქვემოდან ყიდით, ასე ვთქვათ. 1 სექტემბრის ცვლილებებმა შესაძლოა ბაზრიდან მცირე მეწარმეების გაქრობა გამოიწვიოს. თამბაქოს ჯიხურების მეპატრონეები ამბობენ, რომ გაყიდვების სერიოზული კლება აქვთ. აი ესე ვმუშაობთ. აი ამ პირობებში გვიწევს მუშაობა. შესაბამისად ეს სირთულეებს წარმოადგენს ჩემთვისაც და კლიენტისთვისაც. დაიკლო მოთხოვნამ სიგარეტის. შესაბამისად თუ ესე გაგრძელდა ეს ყველაფერი, შესაბამისად ალბათ მოგვიწევს ობიექტების დაკეტვა. ამ დღეში მარტო მე არა ვარ. 90% საქართველოში არის ამ დღეში. სიგარეტის რეალიზაცია არ ხდება, არ იყიდება სიგარეტი. ამ 11 დღეში მაგალითად 1000 ლარზე მეტია ნაკლებია ნავაჭრი რა. იმიტომ დღეში მაგალითად 200-300 ლარი მომაკლდა მე. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით კანონმა დააბნია თავად შემოსავლების სამსახური, რადგან პროდუქციის შიდა სივრცეში ხილულად განთავსებისთვის მათ რიგი ობიექტების შემთხვევაში სამართალ დარღვევის ოქმები გამოწერეს. მათ რიგებში მოხვდნენ ისეთი მსხვილი ობიექტები, როგორებიცაა კარფური, სოკარი, საქართველოს ფოსტის ჯიხურები და ასე შემდეგ. შემოსავლების სამსახურში განმარტავენ, რომ მათი ყველა ქმედება კანონთან შესაბამისია. ყველა სამართალდარღვევი ოქმი, რომელიც გამოწერილია 1 სექტემბრის შემდეგ ჩვენი სამსახურის თანამშრომლობის მიერ არის კანონთან სრულ შესაბამისობაში. რაც შეეხება ინფორმაციას, რომელიც მიეწოდათ თამბაქოს რეალიზატორებს, ეს ინფორმაციაც იყო კანონთან შესაბამისობაში. გარდა ამისა, მინდა მოგახსენოთ, რომ ინფორმაცია სრულად ცვლილებების შესახებ განთავსებულია შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე და მათ შეუძლიათ იხელმძღვანელონ ამ ინფორმაციას მიხედვით. თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის მიხედვით თამბაქოს განთავსება იკრძალება მხოლოდ შენობის გარედან. მაღაზიებს პროდუქციის აღება ობიექტის შიდა დახლებიდანაც მოუწევთ, თუმცა ეს უკვე 2021 წლის იანვრიდან.
თამბაქოს ნაწარმის ან თამბაქოს აქსესუარის ობიექტის გარედან ხილულად განთავსებისთვის. ერთი კვირის განმავლობაში შემოსავლების სამსახურმა 109 სამართალდარღვევის ფაქტი გამოავლინა. თამბაქოს ინდუსტრია რეგულირების წინააღმდეგი არ არის, თუმცა კანონის დაბალანსებული აღსრულებისა და ინტერპრეტაციის მომხრეა. British American Tobacco-ს კომერციული დირექტორის თქმით, ექსესები ბაზარზე ბიზნესთან და მეწარმეებთან შემოსავლების სამსახურის არასათანადო კომუნიკაციამ გამოიწვია. მთავარია კომუნიკაცია და მთავარია რომ ეს მორატორიუმი ერთვიანი მაინც გამოცხადდეს იმისთვის რომ ეს ჯარიმები არ იყოს და ხალხი რა თქმა უნდა არ დაზარალდეს ამით, იმიტომ რომ ჯარიმა ძალიან მაღალია და როგორც იცით პირველ შემთხვევაში 2000 და განმეორების შემთხვევაში 4000 ლარს შეადგენს. რა თქმა უნდა არ უნდა იყოს ხილვადი, მაგრამ არა ვთქვათ ის რაღაც რადიუსი სკოლაზე უნდა იყოს საუბარი. აქ საუბარია ზოგადად მიღებულ საერთაშორისო პრაქტიკაზე დაყრდნობით დაახლოებით 2 მეტრის რადიუსი შესასვლელი კარიდან, შესასვლელი უბრალოდ ფანჯრიდან, შესასვლელი კარიდან რომელიც კონკრეტულ მაღაზიას გააჩნია. დათანხმდება თუ არა შემოსავლების სამსახური მორატორიუმს და რა პრინციპებზე შეჯერდებიან მხარეები მალე გაირკვევა. თამბაქოს ინდუსტრია შემოსავლების სამსახურთან თანამშრომლობას ბიზნეს ომბუდსმენის საშუალებით შეეცდება. დაუბრუნდებით გიორგი სიგუას, რომელთაც რამდენიმე წუთის წინ გაწყდა სიგნალი. ბატონო გიორგი, შეგვიძლია განვაგრძოთ საუბარი. თქვენ საუბრობდით იმაზე, რომ როცა თქვენ იყავთ ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, მაშინ დიმიტრი ხუმშვილის, ასე ვთქვათ, ფარველობის ქვეშ არსებული კომპანიები იგებდნენ ტენდერებს. თქვენ რამე შეცვალეთ, მოახერხეთ აი ამ მოცემულობის შეცვლა, მაშინ როცა ხელმძღვანელი პოსტზე იყო? მე არ ვაფათურებინე დიმიტრი ხუმშვილის ხელები ტურიზმის ადმინისტრაციის ბიუჯეტში, ამიტომაც პირველივე დღეებიდანვე მქონდა მასთან დაძაბული ურთიერთობა და რითიც დამთავრდა, იცით თქვენ რომ კვერიკაშვილმა და ხუმშვილმა გამათავისუფლეს თანამდებობიდან მიზეზად კაზანტიპის ამბები მოიტანეს გახსოვთ და მაგიტომ მომიწია მე თანამდებობის დატოვება. იმის შემდეგ ხუმშვილი მუდამ იყო ჩასაფრებული, თვალიც ჰქონდა დადგმული ამ ჯემფესზე დაინახა რომ ამ ფესტივალზე შეიძლება ფული შოვნა სხვადასხვა გზით, ბიუჯეტის ფულით იქნება თუ სხვადასხვა რაღაცეების რეალიზაციით ამ ფესტივალზე. გითხარით ახლა რაც გააკეთეს, ჩამოიყვანეს ბრანკო 21 მაისს და გააკეთებინეს შეპესე პირდაპირ ყველანაირი ტენდერი. ეს ნაწილი რო ამოვწუროთ და შემდეგ რამდენიმე კითხვა კიდე დამრჩება, ბევრი დრო არ გვექნება, ამიტომ მინდა კითხოთ, ანუ სამართლებრივად ამის დადასტურებას თუ შეეცდებით თქვენ? პირადად თქვენ. სამართლებრივად რის დადასტურება უნდა შევეცადო, მითხარი? იმას რომ თქვათ ბიუჯეტის ფული გაიფლანგა, იყო თქვათ არამიზნეობრივი. ჩვეულებრივ უბრალოდ რაღაცას გეუბნებით, ხო? ძალიან მარტივი არის, ხო? აი ძალიან მარტივი არის, ეგ გვერდიდან შევხედოთ. გინდა სახელმწიფოზე ჩატარდეს ფესტივალი, ხო ანაკლიაში. აგერ არის გამზადებული ფესტივალი, გაყიდული აქვს ათასობით ბილეთი, კაპიქს არ გთხოვს. გეუბნები მიწა მომეც და იქით გაძლევ ამ მიწის იჯარის თანხას, გადასახადს გიხდი, სამუშაო ადგილს ქმნი, ტურისტი ჩამოყავს, სოფლიოს მედია ჩამოყავს, მიწას არ მაძლევ, ჩამოყავს ეს კრიმინალი ბრანკო, არეგისტრირებინებ კომპანიას. ყველანაირი ტენდერის და კონკურსის და შერშევის წესის გარეშე პირდაპირ აძლევ ფულს, ურიცხავ ფულს, თითქოს მამაშენის დანატოვარი იყოს ის ბიუჯეტი. ჩვენ 1 ლარი არ აგვიღია შარშან მაგალითად. 1 ლარი არ ჩააგო, 1 ლარისთან მოგვიკიდებია ჩვენ ხელი და როგორც გითხარით 32 დღეზე 4 მილიონი ლარი დაეხმარა ფესტივალ სახელმწიფო და ეხა ბრანკოს 4 მილიონი 152,000 ლარი ჩაურიცხეს 4 დღეზე. 3 დღე იყო რეალურად ფესტივალი, რეალურად 3 დღეზე. კორუფცია რა არის? ხო, ჩვენ შევეცდებით რომ ეს თემა გავაგზავნოთ, თქო მეორე მხარე პასუხს მოვისმენთ ხადი ამაზე. თანამშრომლებს ჩემს საქმეს რო სწავლობენ და მე რომ სწავლობენ და ლილუაშვილი რო დადის და ლაპარაკობს რომ სიგუა უნდა დავამწოთ თაღლი. ეგერ უზით თაღლითი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში ძალიან კარგად იციან ერთვე როგორ დაატარებდნენ დაკითხვაზე ანტიკორუფციულს და ნება არ იყო უფრო ზემოდან რომ დაეპატიმრებინათ. ბუდია კორუფციის ჩვეულებრივი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში გაკურსული რო არის ეხა ეგ ჩოგოვა და კიდე გიბეორებთ ყოველ დღე ეს რუსეთი საზღვრებს რო წევს, ეს რუსეთში ფულს რეცხავს ბიუჯეტი. აი ჩვეულებრივი კორუფციის ბუდედ არის გადაგწევდა. ძალიან დიდი იმედი მაქვს იმათლო გითხრათ რომ აი ახალი მინისტრი არის მოსული შეისწავლის ამ ამბავს. ახალი პრემიერ-მინისტრი არის და დაინტერესდება ამ ყველაფრით და აი ეს რაღაცა განუკითხავს საკმაოდ ჯემფესი მიხედავს თავის თავს ჯემფესი ძიმებრალდებები იყო თქვენი მხრიდან და ვნახოთ თქვათ რა გამოხმაურება და რა გაგრძელება ექნება. ეს არის ბრალდებები, ეს არის ფაქტი. რასაც მე გეუბნები, კიდე გეუბნები, აგერ არის საინტიფიკო, აი ჩვეულება, აი თქვენ თვითონ დაფიქრდით. სურო კრიმინალი არ იყოს ის ბრანკო და ის კაცის გამტაცებელი არ იყოს და ამერიკაში რო არ იყოს ნაჯდომი და სურო პრომოუტერი და ის იყოს. როგორ შეიძლება ვიღაცა უცხოელი ჩამოდის საქართველოში 21 მაისს არეგისტრირებს კომპანიას და ივნისში ღებულობს 4,112,000 ლარს პირდაპირ ბიუჯეტიდან. რაც უნდა ხამას ლაპარაკი რომ ჩვეულებრივი რაღაცა გარიგება და მაიმუნობა არის, ხო? ჯემფესი თავის თავს მიხედავს, როგორც გითხარით, ძალიან ჯემფესზე მინდა კითხოთ და დავასრულოთ, აქვს თუ არა პოტენციალი ჯემფესს რომ
იყოს სხვა ქვეყანაში, ანუ იყოს მიმზიდველი სხვა ქვეყნებისთვისაც და არა მხოლოდ თქვათ საქართველოს. კარგი, მაშინ ნახევრად საიდუმლოს გაგიმხელთ, რომ გვაქვს რამოდენიმე შემოთავაზება სხვადასხვა ლოკაციიდან, მათ შორის საზღვარგარეთიდან ძალიან დიდი სახელი აქვს ჯემფეს და ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა აი ამ 4 წელიწადში. მიღებული გვაქვს პრაქტიკულად გადაწყვეტილება და როგორც გითხარით, 2 კვირაში პრესკონფერენციაზე დაანონსდება თარიღები და ლოკაცია, სადაც ჩატარდება ჯემფეს 2019 და დამიჯერეთ ყველა იქნება სასიამოვნოდ გაოცებული და ყველა იქნება ძალიან ამაყი და გახარებული. წინააღმდეგობის გარეშე რო გქონდეთ არჩევანი, ასე ვთქვათ, რამდენიმე ქვეყანას შორის, რომელს არჩევდით, საქართველოს თუ სხვა ქვეყანას? მე ჩემი ქვეყნის პატრიოტი ვარ და ჩემთვის ჯემფესტი არასდროს არ ყოფილა ბიზნესი, ჩემი იდეა ფიქსი იყო ის, რომ ჩვენ აფხაზეთის ადმინისტრაციულ საზღვართან ვაკეთებდით მსოფლიოში ყველაზე ხანგრძლივ ფესტივალს, ჩვენ ვაკეთებდით იმ ფესტივალს, რომელიც უამრავ დაჯილდოებაში ღებულობდა პრიზებს, ხდებოდა ტოპ რეიტინგებში და იცნობდა მას მსოფლიო. ჩვენ აფხაზები ჩამოყვავდა უფასო, ჩვენ აფხაზი დიჯეები ჩამოყვავდა, ჩვენ აზერბაიჯანელ და სომეხ დიჯეებს ვაყენებდით ერთ სცენაზე გვერდივად. ამას ევრონიუსი შეხედა და CNN-ი შეხედა, BBC-ი შეხედა, ეს მიხაროდა მე. ეს მიხარ 4 შვილი მიყავს მე და მე-5 შვილი არის ჩემი ჯემფესტი. რა თქმა უნდა, მე საქართველოში გამიხარდება და ბედნიერი ვიქნები ამის კეთებით. და ძალიან კარგი იქნება თუ ჯემფესტი საქართველოსიც ჩატარდება, ევროპაშიც, ამერიკაშიც და სხვა კონტინენტებში. თავარია რომ აი ეს განუკითხაობა დასრულდეს და მთავრობაში იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც არა ქუმსიშვილივით და ჩოგოვაძესავით და სხვა ჩინოვნიკებივით მუცლის ამოყორვაზე და საკუთარი ქონების გაბევრებაზე და გამრავლებაზე კი არ უზრუნებენ და მუდმივად მოპარვაზე და ქთამზე და კორუფციაზე არ იქნება ორიენტირებულები. არამედ ქვეყნის წინ წაძევაზე, აშენებაზე და გამარჯვებაზე იქნება ორიენტირებული. დიდი მადლობა. ფესტივალის გამოგვივა აფხაზეთშიც შევალ, აფხაზეთშიც ჩავატარებ და ყველაფერი ძალიან მაგრად იქნება. დიდი მადლობა გიორგი სიგუა იყო საქმის კურს ეთერში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. ველოდებით მოკლედ დაანონსებას სად და რა ფორმატით ჩატარდება ჯემფესტი. განვაგრძობთ ეთერს საქართველოს კორპორატიული ბონდების ბაზარი და მისი განვითარების პერსპექტივები. ეს იყო ერთ-ერთი განსახილველი თემა საერთაშორისო სარეიტინგო Fitch Ratings-ის მიერ ორგანიზებულ ყოველწლიურ კონფერენციაზე, რომელიც დღეს ჩატარდა. ღონისძიებაზე Fitch-ისა და ადგილობრივი კომპანიების წარმომადგენლებს მოусმინეს კერძო კომპანიებმა, ასევე სახელმწიფო სექტორის და ექსპერტული წრეების წარმომადგენლებმა უფრო დეტალურად, რაზე ისაუბრეს ღონისძიების ამ ნაწილში. სალომე მეცხვარეშვილი გვერდება. სალომე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ქართული საფონდო ბირჟა ვითარდება, მაგრამ ნელი ტემპებით, ეს ტემპები კი უნდა დაჩქარდეს. ასეთია ქართული კომპანიების დამოკიდებულება ქართულ საფონდო ბირჟასთან დაკავშირებით. საინვესტიციო კომპანიები აცხადებენ, რომ ეს ბაზარი აქტიურდება და იზრდება იმ კომპანიების რიცხვი, რომელთაც ქართულ საფონდო ბირჟაზე ობლიგაციების გამოშვება სურთ. Galten Tagartisa და TBC კაპიტალისგანაც მოვისმინეთ დაპირება, რომ უახლოეს პერიოდში რამდენიმე ქართული კომპანიის მიერ ობლიგაციების გამოშვების შესახებ შევიტყობთ. ერთ-ერთი ასეთია Tegeta Motors-ი. კომპანიის წარმომადგენელი საფონდო ბირჟის დადებით ასპექტებზე საუბრობს და აცხადებს, რომ თუ დღეს ქართული საფონდო ბირჟა განვითარებული არ არის, ამის მიზეზი კომპანიებში ინფორმაციის ნაკლებობაა. ხედავთ, რომ ყოველწლიურად იზრდება მოცულობა ემიტენტების, როგორც ობლიგაციების, რა თქმა უნდა, აქციების ემიტაციების რო იყოს უკეთესი თემა, მაგრამ სამწუხაროდ ამ ეტაპზე არ ვართ, მაგრამ ეს დროც მოვა. თუმცა ჩვენ ხედავთ ერთ ნაკლს, რომელიც დღეს ბაზარზე აქვს, რომ არ გვაქვს სტრატეგია. ანუ რეალურად დღეს რო ჩვენ ვისაუბროთ, რა სტრატეგია გვაქვს შემდეგი 3-5 წლის შემდეგ, ანუ სად უნდა იყოს საქართველო. როცა ვიძახით, რომ უნდა გამავითაროთ ბაზარი, რას გვინდა მივახციოთ. ეს როგორ უნდა ავსახოთ ემიტენტების რაოდენობაში, ბაზრის მოცულობაში, ლიკვიდურობაში, ინვესტორთა რაოდენობაში, ანუ ძალიან ბევრი კითხვა, რომელიც ჩემი აზრით საჭიროებს, რომ ამაზე დავშდეთ, ვიფიქროთ, რაღაც ჯერ სტრატეგია ჩამოვაყალიბოთ. ჩემი შეფასებით ძალიან აქტიურად ვითარდება ბაზარი კორპორაციულ სეგმენტში, განსაკუთრებით არის ბევრი კომპანია, რომელიც დაინტერესებულია ობლიგაციის გამოშვებით, არის ბევრი წამყვანი საწარმო, რომელიც ფიქრობს რეიტინგის მოძიებას, რომ შემდეგ შეძლოს ლარის ობლიგაციის გამოშვება და წლის ბოლომდე TBC კაპიტალის მხრიდან დაახლოებით რამოდენიმე საჯარო განთავსებაზე შეიტყობთ. პარასკევს გვაქვს პრესკონფერენცია დაგეგმილი, რომ შეგატყობინოთ ერთ-ერთ საჯარო განთავსებაზე. აქ უფრო არის ცოდნის პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ არა აქვთ ქართულ კომპანიებს იმაზე ინფორმაცია, რომ ამ კუთხით მათ შეუძლიათ ბევრად უფრო ეფექტური გარიგებები გააკეთონ, მაგალითად დივერსიფიცირება გააკეთონ მათ სასაცხოვვალდებულებების, შეამცირონ სავალუტო რისკები, უფრო
ბანკებისთვისაც და დამფინანსებელი კომპანიებისთვისაც კარგია, რომ მათ ისინი ამცირებენ თავიანთ გაცემულ სესხებზე თუ დაფინანსებაზე რისკებზე, შესაბამისად თვლი რომ უფრო მეტი უნდა ჩაიდოს ასე ვთქვათ ცნობიერების ამაღლებაში. საინვესტიციო კომპანიები აცხადებენ, რომ საფონდო ბირჟა ვითარდება, თავად საფონდო ბირჟა კი ინფორმაციას ავრცელებს, რომ რამდენიმე კომპანიამ ბირჟა დატოვა. საქართველოს საფონდო ბირჟის ხელმძღვანელის თქმით, საუბარია სააქციო საზოგადოება ყაზბეგზე, თელიანი ველიზე და ასე შემდეგ. გიორგი ფარესიშვილი ამბობს, რომ ერთი მხრივ ამ კომპანიების აქციებით ვაჭრობა თითქმის არ ხორციელდებოდა, მეორე მხრივ კი მათ უარი განაცხადეს შესრულებინათ ვალდებულება, რომელიც მათ ძვირადღირებული აუდიტის ჩატარებას ავალდებულებდა. საინვესტიციო კომპანიების წარმომადგენლები კი BMG-სთან აცხადებენ, რომ ამ ემიტენტების მიერ საფონდო ბირჟის დატოვება ბაზარს დიდად არ დააზარალებს. გალტენ ტაგარტის ხელმძღვანელი კი თელიანი ველთან დაკავშირებით განმარტავს, რომ საფონდო ბირჟის დატოვების გადაწყვეტილება სტრატეგიულია და შესაძლოა კომპანიამ მომდევნო წლებში ისევ განათავსოს აქციები. საქართველოს საფონდო ბირჟაზე უნდა იყვნენ ჩემპიონი ქართული კომპანიები დალისტული, რომლებისთვისაც საერთოდ არც გამჭვირვალობა და არც სწორი ფინანსური ანგარიშგების გასაჯაროება არ უნდა იყოს პრობლემა. შესაბამისად, ეს არის ინვესტორებისთვის ის მთავარი წინაპირობა, რომ შეხედონ ობლიგაციაში ინვესტირებას. თუ კომპანიას არ აქვს იმისი სახსრები, რომ ელემენტარული თავისი ანგარიშგება აწარმოოს, შესაბამისად ალბათ ის ბირჟაზე არც უნდა იყოს. თუ რეალურად კომპანია ვერ აკმაყოფილებს იმ მინიმალურ მოთხოვნებს, რომელიც არის რეპორტინგი, აუდიტის ხარისხი. მე მგონი რომ არ შეიძლება რომ მას ჰქონდეს, თქვათ, წვდომა ინვესტორებთან და თქვათ რიტეილ ინვესტორმა იყიდოს ამისი აქცია. ამ კომპანიებსაც შეიძლება ერთი ნაკლი რაც არის ისინი გავიდნენ, არის ის რომ აქამდე იძებნებოდა მათი ფინანსური მაჩვენებლები. სულაც თუ კარგად აუდიტირებული, ასე თუ ისე იძებნებოდა. ხვალ ეს კომპანიები რომ გავიდნენ, შეიძლება ზოგიერთ მინორიტარ აქციონერს გაუჩნდეს პრობლემა, რომ ხვალ ვეღარ ნახონ ეს ციფრები. ეს არის და ეს. სხვა მხრივ მათი არსებობა ბირჟაზე სამწუხაროდ, იმიტომ რომ არ ივაჭრებოდნენ ეს ფასიანი კალდები, არანაირ ეფექტს არც კომპანიებისთვის და არც ბაზრისთვის არ ქმნიდა. რაც შეეხება თეგეტა მოტორს, რომელიც თავში ვახსენე ინვესტორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი BMG-სთან განმარტავს, რომ 2019 წლის დასაწყისში საქართველოს საფონდო ბირჟაზე ლარით დენომინირებული ობლიგაციების გამოშვებისთვის მზად იქნებიან. მომდევნო წლებში კი კომპანია IPO-ზე გასვლას აპირებს. გრძელვადიანი სტრატეგიის მიხედვით ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე შევთავაზებთ ქართულ ბაზარს ლარში დენომინირებულ ობლიგაციებს და ასევე ზოგადად ვფიქრობთ, რომ 3-5 წელიწადში ჩვენ უნდა გავიდეთ IPO-ზე, გავაკეთოთ ლისტინგი ლონდონის ბირჟაზე და შესაბამისად Fitch-ის რეიტინგი არის პირველი ინდიკატორი და პირველი, ასე ვთქვათ, ხელსაწყო, რომელიც დაგვეხმარება ჩვენი კომპანიის უფრო უკეთ გაცნობაში ინვესტორებისთვის. შეგახსენებთ, რომ საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტოს Fitch რეიტინგის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე საქართველოს მაკროეკონომიკურ პარამეტრებსა და საბანკო სექტორზეც იმსჯელეს, რაც შეეხება კორპორატიული ბონდების ბაზარს. ქართული ბიზნესის წარმომადგენლები ამბობენ, რომ სარეიტინგო სააგენტოსგან მნიშვნელოვანი მესიჯი მიიღეს. Fitch-ი დაინტერესებულია ქართული საფონდო ბირჟით და მისი განვითარების პერსპექტივის სჯერა. მადლობა სალომე ცხორიშვილ, საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა რომ გიყურეთ. ნახვამდის.